ჩვენ მткиცად გვწამს რომ საქართველოს ნატოსთან დაახლოება ქვეყანაში მშვიდობისა და უსაფრთხოების გარანტია. უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარებისთვის. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამამუკა ბახტაძემ ბათუმში საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების რიგით მე-12 კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლის დროს განაცხადა. მთავრობის მეთაურმა დღეს ოკუპაციასა და მავთურ ხლართებით შექმნილ ბარიერებზეც ისაუბრა. კონფერენციაზე განხილული იქნება როგორც გლობალური ჩვენ მткиცად გვწამს რომ საქართველოს ნატოსთან დაახლოება ქვეყანაში მშვიდობისა და უსაფრთხოების გარანტია და უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარებისთვის და ზოგადად ჩვენი რეგიონის სტაბილური განვითარებისთვის. აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა საქართველოს მიერ შეტანილ წვლილს სოფლიო უსაფრთხოებაში, განსაკუთრებით კი ჩვენი სამხედროების სამაგალითო სამსახურს, რამაც სახელი გაუთქვა ჩვენს მეომრებს, როგორც უშიშარ და თავდადებულ ჯარისკაცებს. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ოკუპაცია და კანონიერების უხეში ხელყოფა, უსაფრთხოების მხრივ არსებული მძიმე ვითარება, მზარდი მილიტარიზაცია, ოკუპანტის მიერ გახშირებული სამხედრო სწავლებები და უკონტროლო იარაღის შემოტანა საფრთხეს უქმნის არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად რეგიონის სტაბილურობასა და უსაფრთხოებას. აქვე მინდა აღვნიშნო სრული პასუხისგებლობით, რომ ჩვენი პასუხი ამ გამოწვევაზე არის მხოლოდ მშვიდობა და საქართველოს განვითარება, საქართველოს შეუქცევადი ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში.